სანდრო, ღმერთს ვერსად დაემალებ, ყველაფერს ხედავ. ოე, ეს თქვენი ხო არა? შენია ბიჭო? არა. რატო რა არის? ჯვარს არ ატარებ? რაღაცის თმას ვაპირებდი, ეხლა ვფიქრობ. მე კიდე შინაგანად ვბრძნო, ბერობა მინდა. მაგრამ მე თუ წავალ ამ გზაზე დარწმუნებული უნდა ვიყო, რომ შენ კარგად იქნები. მამაჩემიც აქ არის და რა მერე რო წავიდა, მე ესე ვერ მივატოვებ რა. სანდრო, შენ კი არა, თვითონ მიგატოვა. შენსავით ხო? სანდრო, გაიცანი ეს დედაჩემია ნატალია, ეს სანდროა ჩემი გუნდელი. შენ ჩემთან არ იყავი სალონში? კეთილი მიგავს. როგორ გინდა? სხვების დასანახად რო ცეკვავ, ეგ უკვე ბოზობაა და შენ ვაფშე თავმოყვარეობას უნდა კარგე თუ არც გქონია მანამდე? ლოცვასთან ერთად ხო ხელი უნდა გავანძრიოთ, რომ შევებრძოლოთ ამ გარყვნილებს. სანდრო, აღარ მოხვედი იქ. ჩვენი სამშობლო პირველ რიგში გვეკუთვნის ჩვენ, ქართველებს. შემომხედე კარგად, ფერიც არ გადავს. მშვიდობა გაქვს? ამჯერადაც აღარ დამტოვა მარტო. ხოლმე მგონია რომ ღმერთი მსჯის. იმიტომ რომ ბევრი ცუდი რაღაცა გავაკეთე.